ქალების აქტიურობა და მათი პოლიტიკაში ჩართვის აუცილებლობა თემაზე დღეს კონსერვატიული პარტიის ორგანიზებით დისკუსია გამართა. შეხვედრის მონაწილეები თანხმდებიან, რომ ქალების პოლიტიკაში მოსვლა არახელოვნურად დაწესებული ნორმების თანახმად, არამედ ბუნებრივად აქტიური ქალბატონების ინიციატივის საფუძველზე უნდა მოხდეს. დისკუსიის მონაწილეთა შეფასებით, ფინანსური თუ სხვა რაიმე სახის წახალისებით პარტიის რიგები ქალბატონებით ვერ შეივსება. დისკუსიაში ჩაერთნენ უმაღლესი საბჭოს დეპუტატი კონსერვატიული პარტიიდან დავით ბაციკაძე და პარტიის წარმომადგენელი ქალები სხვადასხვა მუნიციპალიტეტში. შეხვედრის მონაწილეთა შეფასებით, ქალბატონების პოლიტიკაში მოსვლას ტრადიციები და უჯახური ვალდებულებები აფერხებს. შეხვედრა კონსერვატიული პარტიის ქალთა ორგანიზაციის მიერ იყო ორგანიზებული. დავით ბაციკაძის შეფასებით, კონსერვატორები გენდერული ბალანსის დაცვის კუთხით საქართველოში ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზე იმყოფებიან. ჩვენი პარტია ძალიან აქტიურად უჭერს ქალების წარმოჩენას პოლიტიკაში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ქალბატონია კონსერვატიული პარტიის სახელით წარმოდგენილი ამა თუ იმ თანამდებობებზე. ჩვენი პარტია თვლის, რომ არაბუნებრივია ეს და ხელოვნურია ესეთი პირობითი რაღაც ვალდებულებების შექმნა, იმიტომ რომ სინამდვილეში აქტიური და ძალიან ისეთი ქალბატონები უნდა წარმოვადგინოთ, რომელიც ხელ ეწიფებათ აქტიური პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი მონაწილეობა პოლიტიკაში. ქალების ინტერესი პოლიტიკაში ძალიან დიდია ბოლო დროს, რა თქმა უნდა. ხელს უშლით ალბათ ისევ ოჯახური პირობები შეიძლება, ეს ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე, ჩვენთან სულ სხვა არის, მაგრამ ბოლო დროს იჩინა ქართულმა ქალებმა პოლიტიკაში თავი და დიდი მიღწევებიც არის. დღევანდელი შეხვედრაც ამისკენაა მიმართული, რომ ჩვენ შიგა რესურსებით დავიწყოთ მუშაობა იმისკენ, რომ შეიძლება მეტი ქალი ჩავხვდოთ პოლიტიკაში და გავააქტიუროთ. ჩვენ საქართველოს კონსერვატიული პარტია წინააღმდეგობთ ყოველგვარი ხელოვნური კვოტების, იმიტომ რომ ხელოვნურად შექმნა, ჩაწერო კანონში, რომ 30% იქნება თუ 50% სიაში აუცილებლად უნდა იყოს ქალი, მე ირბინო და ეძებო ასეთი ქალები, რომლებიც ან შენი სამხედროების არ იმთხოვა ერთმანეთს, ან რაღაც სხვა უთანხმოებები ჰქონდეს, არა სწორი.